ძალიან ხშირად ვარ, ძალიან ბევრჯერ ვარ ზუგდიდში ჩავოსული, ძალიან ბევრჯერ ვარ შეხვედრილი ერთმანეთს, მაგრამ დღევანდელი შეხვედრა არის მაინც განსაკუთრებული. განსაკუთრებულია, იმიტომ რომ ახალ ეტაპს ვიწყებთ ჩვენ პოლიტიკურ ცხოვრებაში, ახალ ეტაპს ვიწყებთ ჩვენი პოლიტიკური ბრძოლის. თავისთვის არ იყო ადვილი ამ არჩევანზე საბოლოოდ ჩამოყალიბება. ერთმანეთს უსურვებთ წარმატებები და გავიყარეთ. უცხოად რო გითხრათ, მე ბოლო ერთი შანსის თუ იყო, უცხოა ფსადე, მაგრამ არაფერი არ გამოვიდა, დავხვდა ხრუკედელი. ვაგრძელებ შეხვედრებს რაიონებში საინიციატივო ჯგუფებთან. დღეს ჯგუფთან შეხვედრის გარდა მოხდა ზუგდიდის საკრებულოში პარტია ევროპული საქართველოს ფრაქციის დაფუძნებაც. თუმცა მთავარი ჩვენთვის გახლავთ რაიონებში მოსახლეობასთან შეხვედრა, მათი პრობლემების გაცნობა, იმიტომ რომ მთავარი, რასაც ჩვენ თავაზობთ ხალხს, არის მომავლის რწმენა და იმის განცდა, რომ ამ ქვეყანაში შესაძლებელია უკეთ ცხოვრება, შესაძლებელია უფრო სწრაფი განვითარება. სამეგრელოში რითაც გასვლა, მოძრაობა თავისუფლებისთვის ევროპული საქართველოს პირველი გასვლა არის, ასე ვთქვათ. იმის ლიდერებთან ერთად და ჩვენ ვიყავით რამოდენიმე რაიონში, ფოთში, ხობში და დღეს ვიყოფები ზუგდიდში. Ну, ძირითადი მოლოდინი არის, რომ რა თქმა უნდა, ჩვენი ძალა შეეცდება და ყველაფერს იზამს იმისათვის, რომ თვითმართველობის არჩევნებზე მაღალი შედეგი დადოს. საქართველოს იყო ერთი ოლიგარქი, ერთმა ოლიგარქებმა იბარტყეს. ყველა რაიონს ყავს ახლა თავისი ოლიგარქი. ზოგჯერ ეს არის გამგებელი, ზოგჯერ ეგ არის საკრებულოს თავმჯდომარე, ზოგჯერ არის მაჟორიტარი დეპუტატი, რომელიც იქცევა ზუსტად ისევე უპასუხისმგებლოდ, როგორც იქცევა ცენტრალური ოლიგარქი. ანუ რეალურად ამ ხალხმა გადაწყვიტა ხალხის ხარჯზე, ხალხის ზურგს უკან ცხოვრება.